2019 სახალხო დღესასწაული, რომელიც უკვე ტრადიციად იქცა და ყოველ წელს იმართება ქალაქის ცენტრალურ პარკში მოეწყო. საზეიმო კონცერტი ადგილობრივმა შემოქმედებითმა ჯგუფებმა გახსნეს. მოეწყო ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, გაყიდვა და ღვინისა და სხვა ადგილობრივი ნაწარმის დეგუსტაცია. შეკრებილებს დღესასწაული ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიულოცეს. წლევანდელ ღონისძიებაზე მოწვეულნი იყვნენ 5 ქვეყნის 7 ქალაქიდან დელეგაციები. წლევანდელ დღე მიულოცეთ ჩემს ქალაქს და ყველა ხაშურელს. Დღეს საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაციები ყავს სოფლიოს 5 ქვეყნის 7 ქალაქიდან, ესენი არიან: ლიტვიდან დელეგაცია, ლატვიიდან, პოლონეთიდან, პოლონეთის ორი ქალაქიდან, უკრაინის ორი ქალაქიდან და ბელორუსიიდან. ასრულებს ქორეოგრაფიული ანსამბლის მათთან ურთიერთობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მუნიციპალიტეტის და გარდა ამისა ჩვენ მოვანახულებთ და ჩვენ უცხოელ პარტნიორებს არაერთი მნიშვნელოვანი ადგილი კიდევ ერთხელ ეცნობიან ქართულ კულტურას და ქართულ ღირსშესანიშნაობებს და ვფიქრობ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ტურისტული პოტენციალის გაზრდისთვის. რა თქმა უნდა, ეს ბოლო წლებში დამკვიდრდა, აღდგა უფრო სწორად და ტრადიციად იქცა და ეს იქცა არამხოლოდ ხაშურლების ზეიმად, არამედ მთლიანად ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ქვეყნის მეგობრების ზეიმად. მოვალ შეს 3-4 წლის მანძილზე ხაშური გადაიქცევა საქართველოს ერთ-ერთ წამყვან ცენტრად. თავისი სახით, თავისი დანიშნულებით, მათ შორის საკურორტო ტურისტული ფუნქციით და ასე შემდეგ. მე ამ ყველაფერს რომ ლაპარაკობ, არა მარტო შინაგანი რწმენა, არამედ ის ღონისძიებები მალაპარაკებს, რომლებიც სახელმწიფოს აქვს დაგეგმილი. პირველი, ეს არის ხაშურის წყალმომარაგების სისტემის გაუმჯობესება. მეორე, ეს არის სურამის განვითარების გენერალური გეგმის შედგენა, რომელიც თავისთავად ქვიშხეთსა და ტაშისკარს მოიცავს. მესამე, ეს არის დავით აღმაშენებლის სასახლის აღდგენა. მნიშვნელოვანია ჩვენთვის თანამედროვე ტექნოლოგიური, ტექნიკური მიღწევებით აღჭურვილი პროფესიული სასწავლებლის აშენება, რომელიც დაახლოებით 10 მილიონი ლარი ჯდება. აი ამ ყველაფერმა ახალი ფუნქცია უნდა შესძინოს მთლიანად ხაშურის რაიონს და მე მიხარია, რომ ხარის ხელმძღვანელობა, რაიონის ხელმძღვანელობა, ცენტრალური ხელისუფლება ერთად ერთიანად ჰარმონიულად მოქმედებს ამ პრობლემების გადასაწყვეტად. ჩვენ ჩამოვედით ქალაქ კაბლუოვიდან, უკრაინა ჩვენ გსურს, ჩვენი ქალაქი დაძმობილდეს თქვენს ქალაქ ხაშურთან. თქვენი დელეგაცია იყო ჩვენთან დღეს, ჩვენ ვართ თქვენი სტუმრები. გსურს და მეგობრება. Хотим с вами дружить. Когда მოведია აქ, ანუ კონცერტზე პირველად ხარ რა? კარგი გასართობებია, ბევრი ხალხია, ბევრი ნაცნობი ვნახე. ჩემი კლასელების ცეკვავენ ახლა და უყურებთ ვერთობი. ხაშურ ქალაქობის დღესასწაულზე დასახელდნენ საპატიო მოქალაქეები, დაჯილდოვდნენ წარმატებული სპორტსმენები და ხაშურელი სტუდენტები, რომლებმაც ეროვნულ გამოცდაზე 100%-იანი გრანტი მიიღეს. თარი დიდი იმედი ადამიანისთვის, მომავლისთვის, აი ახალგაზრდებისთვის, რომლებიც ჩემს გარშემო არიან, რომ შრომა პატიოს არის, შრომა ხო არასდროს არ იკარგება, ადამიანის სიყვარული არასდროს არ იკარგება. ეროვნულ გამოცდებზე მივიღე მაქსიმალური შეფასებები და ავიღე 100%-იანი გრანტი და ხაშურის მერიამ დაგვაჯილდოვა ფულადი ჯილდოცი და დღეს ხაშურობის დღესასწაულზე სერტიფიკატებითაც დაგვაჯილდოვა. ეს დიდი მოტივაცია მომავალი აბიტურიენტებისთვისაც და ხაშურელი ახალგაზრდებისთვის, რომ აიღონ 100%-იანი გრანტები. ხაშურ ქალაქობა 2019-ის ღონისძიებების მოსაწყობად ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაახლოებით 51.000 ლარი დაიხარჯა.